ახალმა მემარჯვენებმა იმერეთში დღეს მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელეს. ქუთაისში კენჭს მამუკა მღვდელაძე იყრის, სამტრედიაში ლევან ბუაძე, ზესტაფონში კახა შაბგულიძე, თერჯოლაში ამირან სოფრომაძე, წყალტუბოში გოგა ასათიანი, ხონში კი ილია ყუფარაძე. მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს დავით გამყრალიძემ ქუთაისში წარადგინა. დღემდე ყველა მათგანი მემარჯვენეების რეგიონულ ოფისებს ხელმძღვანელობდა. ჩვენთვის პრიორიტეტი ამ კანდიდატების შერჩევისას იყო არა ცნობადობა, არა ვთქვათ ცნობილი სპორტსმენი, მსახიობი და ასე შემდეგ, რაც წლების განმავლობაში რა ტრადიცია ჩამოყალიბდა საქართველოში, არამედ ის, რაც ჩვენ გამოცდილებამ გვასწავლა, რომ თავარია ეს იყოს პროფესიით პოლიტიკოსი, ჩამოყალიბებული გუნდის წევრი. მაგ თავარი პრობლემაც ჩება, როგორ ხდება ფინანსების განკარგვა, ძირითადად ჩემი შეფასებით, არა მარტო ჩემი შეფასებით, ფინანსების მიმართვა ხდება PR პროგრამებზე და პრობლემაც ჩება ის პრობლემები, როგორც არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კომუნალური პრობლემები, სოციალური სფერო. თავარი პრიორიტეტი იქნება გაცხადებული ქართული სოფლისთვის, ქართული სოფლის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა, ბრძოლა მონოპოლიების წინააღმდეგ.